ორ დღეში სიმფონიური მუსიკის კიდევ ერთი კონცერტი გაიმართება ჯანსუღ კახიძის სახელობის მუსიკალური ცენტრი ახალგაზრდა მუსიკოსებს. დაეთმობა სტუდენტების სცენაზე სიმფონიურ ორკესტრთან ერთად წარდგებიან. პროგრამა მრავალფეროვანია, შესრულდება რახმანინოვის მესამე საფორტეპიანო კონცერტი და ბეთჰოვენის მესამე სიმფონია. სიმფონიური მუსიკის კონცერტი მუსიკალურ კულტურულ ცენტრში 14 მარტს გაიმართება. ჯანსუღ კახიძის მუსიკალურ კულტურული ცენტრი აგრძელებს ახალგაზრდა მუსიკოსებისთვის ხელშეწყობას. კლასიკური მუსიკის მომავალ კონცერტზე თბილისის სიმფონიურ ორკესტრთან თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის მაგისტრატურის პირველი კურსის სტუდენტი პიანისტი საბა მიქელაძე დაუკრავს. სიმფონიურ ორკესტრთან ერთად ეს მისი პირველი გამოსვლა. ამ სცენიდანაც მსმენელს თავს პირველად გააცნობს. რამდენიმე თვეში ქვეყნის ფარგლებს გარეთ საბა სამ საერთაშორისო კონკურსზე მიემგზავრება. დიდი ხანია ვემზადები ბევრი საინტერესო კონკურსისთვის, რომელიც ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი სავალდებულოა საფორტეპიანო მუსიკის შემოქმედი ადამიანებისთვის. სიმფონიურ ორკესტრთან ურთიერთობა და საერთოდ დირიჟორთან ურთიერთობა ძალიან საინტერესოა, ყოველთვის ესე იყო. მათ შორის, ბატონ დავით მუქერიასთან ურთიერთობა ჩემთვის არ ახალია. შესაბამისად, ჩვენ 8 წლის წინ ერთად შევასრულეთ მენდელსონის და სენ-სანსის საფორტეპიანო კონცერტი და ეს მაძლევს ძალიან დიდ კომფორტს მასთან, რომ ეს გამოცდილება წარმოიდგინეთ ამ ხელა დროის შემდეგ მაინც დამრჩა. შესაბამისად, ძალიან მარტივია მასთან კომუნიკაცია. დაარსების დღიდან სიმფონიურ ორკესტრს არაერთ მუსიკოსთან ჰქონია თანამშრომლობა, რომლებიც ახლა უკვე მსოფლიოს სხვადასხვა დარბაზებში უკრავენ. ახალგაზრდა პიანისტის დებიუტი ორ დღეში სიმფონიურ ორკესტრთან ამ სცენაზე გაიმართება. თბილისის სიმფონიური ორკესტრი ამჯერად დავით მუქერიას დირიჟორობით სიმფონიური მუსიკის კონცერტისთვის ემზადება. ახალგაზრდა პიანისტის გამოსვლასთან ერთად ორკესტრი ბეთჰოვენის მეორე სიმფონიას დაუკრავს. საინტერესო პროგრამა რახმანინოვის მესამე საფორტეპიანო კონცერტი, რომელიც არც ისე ხშირად სრულდება, იმიტომ რომ ურთულესია ძალიან ყველა თვალსაზრისით და აი ესეთ მოხდა სასწაული, რომ რავეთი 10-8 წლის მერე შევხვდი საბა მიქელაძეს. ძალიან ნიჭიერს და პერსპექტიულ ახალგაზრდას, რომელთანაც ჩემთან ჰქონდა მუსიცირება და შევხვდით უკვე აი მხედა მანძილის მერე და ძალიან ბევრი ვერ გაბედავდა მაგალითად რახმანინოვის მესამეს დაკვრას. იმედი მაქვს, რომ კონცერტი წარმატებით ჩაივლის და რაც შეეხება საბას, მე და მას წარმატება უსურვო, ყველაფერი წინა აქვს და ჩვენთან, ჩვენ ორკესტრთან ამ დარბაზში არაერთ ახალგაზრდა მუსიკოს დაუკრავს პირველად და შემდგომ დიდი წარმატებით მართავს კონცერტებს მსოფლიოს სხვადასხვა საკონცერტო დარბაზებში, ასე რომ იმედი მაქვს მე პირადად, რომ საბასაც იგივე ელის. სიმფონიური მუსიკის კონცერტი ჯანსუღ კახიძის მუსიკალურ კულტურულ ცენტრში 14 მარტს გაიმართება.